კიდევ ერთხელ მოგესალმებით ეთერში ახალი ექვსზე თორნიკე კვერენჩხულაძესთან ერთად. Შინაგა საქმეთა მინისტრის მოადგილეების და უწყების დეპარტამენტების ახალი ხელმძღვანელების ვინაობა უკვე ცნობილია, როგორც მინისტრის ახლა დანიშნულმა მოადგილემ შოთა ხიზანიშვილმა განაცხადა სპეციალური ოპერატიული დეპარტამენტის ხელმძღვანელად ვახტანგ ბოჭორიშვილი. Კონსტიტუციური უსაფრთხოების დეპარტამენტის თავმჯდომარედ ლევან ქარდავას ასაზღვრო პოლიციის უფროსად კი ნიკა ძიმცეიშვილი დაინიშნენ. ძიმცეიშვილი შინაგა საქმეთა მინისტრის მოადგილეც იქნება. Მოადგილეების პოსტები შეინარჩუნეს ეკა ზღულაძემ, გია ლორთქიფანიძემ და შალვა ჯანაშვილმა. Რაც შეეხება მინისტრის კიდევ ორ მოადგილეს ამ თანამდებობაზე შოთა ხიზანიშვილი და ნიშნა, რომელიც ამავე დროს შინაგა საქმეთა მინისტრის ადმინისტრაციის უფროსის თანამდებობაზეც რჩება. Მინისტრის მოადგილის პოსტი დაიკავა ნოდარ ხარშილაძემას, რომელიც აქამდე თავდაცვის მინისტრის მოადგილე იყო. Ახალი ხელმძღვანელი ჰყავს გენერალურ ინსპექციას. Ამ პოსტზე გიორგი გეგეჭკორი თენგიზ გუნავამ შეცვალა. ინფორმაციას შინაგა საქმეთა სამინისტრო ავრცელებს. Განათლებისა და მეცნიერების მინისტრის ყოფილმა მოადგილემ კოკა საფერთელაძემ შესაძლოა გამოცდების ეროვნული ცენტრის ხელმძღვანელის თანამდებობა დაიკავოს. Ამის შესახებ სააგენტო პირველი უწყება, თუმცა განათლების სამინისტროში აღნიშნულ ინფორმაციას ჯერჯერობით არ ადასტურებენ. საფერთელაძემ მინისტრის პირველი მოადგილის თანამდებობაზე შოთა ნიჟარაძემ შეცვალა. Gdanis merve saprobileshi gardatsvril 21 tslis patimars damoukidebeli ekspertiza ganmeorebits dges chautarda ekspertizas akhalgazrda yurista asotsiatsiis tsevrebits daesnen ojakhis tsevrebi Mikhail Bazizianis gulis shetevit gardatsvalebas saechvod miichneven dambobenom dagupamde patimars gultan dakavshirebuli problemebi arkonda. Damoukidebeli eksperti ganmartavs rom garegani datsvalierebit patimars fizikuli zetsolis nishnebi aragenishneba. Ekspertizis sabolo pasukhamde ver zustleba tu ravitarebashi gardaitsvala Mikhail Bazaziani. Garegani datvalebit chvens sikvlis mizaze ver vimchelebdit, rame tu gvami chels mier gamoqlevuli ar aris. Magram she iqo ase tvkat mizani garegani datvalebis, rata dagvefiksirebina iqo tsvara sxelze raime fizikuri dazianebis zaladobis kvali. Garegani datvalebit nakhet chven tskhviris zurgze, mozitalo susti mogurji elferis dazianeba sisnashgentis sakhit და ასევე ნაჭტევი მარცხენა ხელის ტევნის ზურგის ზედაპირზე. Აი ეს ორი მცირედი დაზიანება ჰქონდა სხეულს. ტელეფონის საუბრის ბოლოს მითხრა, რომ შეიძლება ერთი თვისმერი საერთოდ ვეღარც კი დაგირეკო და ვეღარც კი მნახოთ საერთოდ. Და რომ იყო მე ეს კი აღნიშნე, რომ ფილტვების ანთება ჰქონდა ბავშვს და ეგეც გასარკვევია, ფილტვების ანთება ჰქონდა მაგ დროს ბავშვს. Სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქი ციხეების ხელმძღვანელებს მიმართავს და სთხოვს პატიმრების მიმართ სიყვარული და პატივისცემა გამოიჩინონ. უწმინდესის თქმით, ციხეში ძალიან ბევრი ისეთი ახალგაზრდაზის, რომელმაც დანაშაული საარსებო წყაროს ძიებისთვის ჩაიდინა. ყველაზე დიდი ფასეულობა დედამიწაზე არის ღვთისრწმენა, სამშობლო და ადამიანი. Მინდა რომ უფრო ხშირად ვიფიქროთ ჩვენს ახალგაზრდებზე, ჩვენ ჭკვიანი ახალგაზრდობა ყავს. ილია მეორემ მრევლს მოუწოდა უფრო მეტი ყურადღება დაუთმონ პატიმრებს და სთხოვა არამარტო იფიქრონ მათზე, არამედ ხშირად მოინახულონ ისინი. გადაგების ბოლოს ილია მეორემ რამდენიმე სასულიერო პირი დააჯილდოვა და ორი ქართული გვარი დაოცა. Მე მინდა თქვა ყველას, ვინც ვისაც ეხება, რომ არავითარ შემთხვევაში არ შეიძლება შეურაცხყოფა მიაყენოთ ან პატიმრებს და ბიჭუნებს არ შეიძლება ფიზიკური შეურაცხყოფა მიაყენოთ. არავინ არ არის დაზღვეული იმისაგან, რომ თვითონ ჩავარდება იმ მდგომარეობაში და თვითონ გახდება პატიმარი. საქართველოს სასჯელ აღსრულების პრობაციისა და იურიდიული დახმარების საკითხთა სამინისტრო პატიმრის გარდაცვალების ფაქტს ადასტურებს და მსჯავრდებულის გარდაცვალებასთან დაკავშირებით ღრმა მწუხარებას გამოხატავს და განცხადებას ავრცელებს. მიმდინარე წლის 5 ივლისს სასჯელ აღსრულების სისტემაში უეცრად გარდაიცვალა მსჯავრდებული მიხეილ ბაზაზიანი. გარდაცვალების სავარაუდო მიზეზი გულ-სისხლს დაღთვა მწვავე უგმარისობა. გარდაცვალებასთან დაკავშირებით 2012 წლის 5 ივლისს, ისევე როგორც ყველა შემთხვევაში, ამ ფაქტთან დაკავშირებით მყისიერად დაინიშნა ექსპერტიზა. სამინისტრო მოუწოდებს ყველა დაინტერესებულ მხარეს თავი შეიკავონ სამწუხარო ფაქტის წინასწარი შეფასებისგან. აღნიშნულია სასჯელ აღსრულების სამინისტროს მიერ დღეს გავრცელებულ განცხადებაში.
Euto Saparlamentul Ansamblului Azei Saakartvelos Tan Dakavshirebit Rezoluția Smkhari Dauchires Rezoluția și Saubaria Saakartvelos Okupirebul Teritoriebze Devrilebis Dabrunebasa da Cetsqlis Shetsqvedis Shesakheb Khelshekvlebis Sheusrulleblobaze. Rezoluțiis Shemdeg Mkholod Rusetis Delegația Cinaqdeg Mkholod Rusetis Delegația Gamovida. Delegațiis Khelmzghvanelma Documents Araobiekturi da Arakorektuli Uzoda. Rezoluțiis Proektis Avtori Poloneli Deputatia. Kench Rezoluțias Khval Uqrian. Samușaus Madziebel Tahritskuis programa Hvalidanic Rebadat Hranoembram de Gagzel de Ban programit Sargebloba Rogor Sakartvelos Mokalakeps ise Mokalakeps Armkone Pirep Sheezlebat. Samușaus Madziebel Ta registrirebat 15 წლიდან იქნება შესაძლებელი, თუმცა 15-დან 18 წლამდე პირებს ამისთვის მეუბნის თანხმობა უნდა ჰქონდეს. Დასაქმების მსურველთა ბაზა საბოლოოდ დასაქმების სახელმწიფო მინისტრის აპარატს გადაეცემა. Სამთავრობო პროგრამა სხვა პარტიების პროგრამებისთვის არ შემიდარებია. Მის შესახებ პრემიერ-მინისტრმა ვანო მერაბიშვილმა გადაცემა სპეციალური რეპორტაჟისთვის მიცემულ ინტერვიუში განაცხადა. Გადაცემის წამყვანი დაინტერესდა, რას ფიქრობს მერაბიშვილი კოალიცია ქართული ოცნების ლიდერის ბრალდებებზე, რომლებიც პრემიერს კოალიციის პროგრამის პლაგიატში ადანაშაულებენ. Ჩვენი პროგრამა არის შედგენილი ჩვენს მიერ, დაყრდნობილია კონკრეტულ მონაცემებზე, კონკრეტულ ციფრებზე და ყველაზე საინტერესო ის არის, რომ მეგონი არავის არ გაჩენია შეკითხვა იმ თანხებზე. Im tapirebze, obișnuit cu gavetii, timi tot pe lângă ele, pentru că tapirebze au realistori. Simetrul gîtrat, mi artișe mi dar via, es programat cu a politicii partidist programi statuis. Mi-au picrobro, upcul a zemșnovani a ist, tur rateria programașii, dar a ist romul programat gavsis. Randelimet Sutis in Tbilisi Sakalago Sasamartloshi procesi Dasul da partiebis finansuri monitoringis Samsahurma politikuri gaertianebebis tvis sheciruli tanhebis tsarmomavlobis da usabuteblobis gamo 17 piri damnashavetsno procesis detalebit pirdapir etershi Gvantsa Papavadze isaobrebs. Sakalago Sasamartlom sakhamtsipo auditis samsakhuris motkhovna daakmaqopila da politikuri partiebis 17-ve tsarmomadgeneli daajarima kerzot fizikur pirs politikuri partiebisvis gadaritskhuli tankhis 5 magiodenobis jarimis gadaxta moutsavs advokatebi mosamartlis gadatqotilebas utsodeben ukanonos isini amboben rom titon protsesmat samart dargovebit chaiara vinaidan mosamartlem ar daakmaqopila mati artserti shuamdgomloba aseve is man ar danishna sapaekro sitqva pirdapir gadatqotileba gamoitana mosamart გადაწყვეტილების გამოცხადებას არ დაესწრო კონტროლის პალატის წარმომადგენელი ფიზიკურ პირებს ჯარიმის გადასახდელად 7 დღის ვადა აქვთ მიცემული წინააღმდეგ შემთხვევაში მათ ქონება დაუყადაღდებათ ადვოკატები ამბობენ რომ პირველი ინსტანციის მიერ მიღებულ გადაწყვეტილებას სააპელაციო სასამართლოს შემდეგ კი უკვე სტრასბურგში გაასაჩივრებენ. Madloba Gvantsa Sakalako Sasamartlodan bolo detalebit Gvantsa Papavadze saobrobda. Terjolis rayonis sopel Sirktavis mosakhleoba gamgebeltan shekhvedraze sheikriba mosakhleobis tkmit sopels ar miezodeba bunebrivi airi da tsqali dazianebulia gza. Adgilobriobis tkmit mat sopels quradgebas aravinatsebs gamgebis ganchadebit gazis problema or tselitsatshi gadatsqdeba. Televizia radio amasatxano shiktanoshi gavida tsqali da gavida gza gaketsavda sadari aba romelia gaketsavda bazi ara marto amubans ara me tel rayons ekneba chemobatona ise dakhlobit 2 tselitsadia esva da agebuli 2 tselitsashi unda dasulis vorma. Coaliția Cartului Oțnebis Zevri, Caha Galadze, Goris, Raionis, Soflep și Kuemu, Atenis, Edisis, Navisista, Electroficații, Stasah, Lebis, Musah, Leba, Șefta, Mati, probleme, Bimois, Minada, Musah, Leba, Cartului Oțnebis, Samu, Mavlog, Egme, Bigasno. Adgilo Bruiobis, Gans, Hadebit, Musah, Leba, Didinatili, Șehodraze, Șișis, Gamu, Vermi, Vida, Kuemu, Aten și Vitareba, Goris, Sakrebulos, Atenis, Deputatis, Sidze, Tito, Chanchievi, Agudevu, Romelis, Musah, Leba, Smitli, Dan, Aftile, Dad, Adgilo Bruiobis, Vom coaliții, Șehodraze, Armisul, Lebne. Ისეთ რაღაცას არ და ატი აქეთან ქვინე დადეკ. ძალამაზე. ჩვენ ისეთ რაღაცას არ დაკვირდებით და ვერ გეტყვით და არ გეტყვით, რომელიც არ გაკეთდება და რომელიც არ გაკეთებადია, იმიტომ მთელი ჩვენი ცხოვრება ასე მოვდივართ და ასე ცხოვრობ, ბატონი ბიძინაც ასე ცხოვრობს, რომ რასაც ამბობს, სიტყვა ამ ადამიანისთვის არის უპირველესი, ყველაფერზე მაღლა დგას, იმას გააკეთებს. ვისი გაკეთებაც არ შეგვიძლია და რასაც ვერ გავაკეთებთ, იმას კიდევ ერთხელ გგონებს, რომ ნამდვილად ვერ დაკვირდებით და არ დაკვირდებით. რამის 95% დაუსაქმებელი აქ მთელი ახალგაზრდობა. ძალიან პრობლემები და სხვაც პრობლემები მაქვს. სხვაც, მაგრამ ეხლა ხალხსა ზოგს ეშინიან ეხლა რო თქვა სიმართლე. და მე კიდევ რაც ვიძალი მამკლან, მე მამკლან. სოფელში ტრაქტორი არის, რაღაცა მოხლებს. ძალიან ხელებით ვერ გავაკეთებს ჩვენ.
Alaverdis, Minda Georgis, Mama ta monasteri, Datvorbis, Saptristina și Atadris, Ahmosavletit, Mdinarecha din Nebada, Hvarsopis, Rostrali, Napire, Bidengad Modis, Vishedegat, Monastris, Teritoriem, Tliana Ditvoreba. Stichi, Shemtrova și Saptre, Unicalur, Preskepsa, Cemukreba, Mama Iosef, Bigalmert, Absolut, Sahan, Tiposmir, Chatare Buli, Candinaris, Gatmendit, Samuša, Virgira, Dieda, Tlien, Haldi, Dobidros, Šesa, Zlo, Monaster și Unicalur, Preskepiganat, Kurdos. Coloț liură de te vodesc ca la potis gațimenă. Dar problema sata ave și eu undă icere vodes. Am problema și ceartuliar am de neme sopeli. Temi. Vom știți cu tisopeli și edis. Da, am sopeli să-ți azienz. Imediat tu bani este sopeli, vom să cad modize sau agule sunt poraus azienz. Rustavis parkis teritoriaze prokuraturis ახალი შენობის აგებას 9 აპრილს დაღუპულთა მემორიალი და საქართველოს ერთიანობისთვის დაღუპულთა ობელისკი შეეწირა. Გუბერნატორი დავით კირკიტაძე აცხადებს, რომ მემორიალი აუცილებლად დაიდგმება, თუმცა მოსახლეობას ამ დაპირების არ ჯერა. მათი თქმით, ასე დაპირებას ხელისუფლება უკვე 2 წელი აიძლევა. Გმირების მემორიალი რუსთავში იქნება საკმაოდ კარგ ადგილზე, იქნება კარგად მოწყობილი და თვალსაჩინო, იმიტომ რომ ნამდვილად ეგების ჩვენ გმირებს დაფასებს. Ადგილობრივი ხელისუფლების მხრიდან დაფასებული გმირების მემორიალი რუსთავის პარკის ტერიტორიაზეა გადატანილი, ხოლო იქ, სადაც მემორიალი იდგა, დღეს პროკურატურის მშენებლობა მიმდინარეობს. ახალგაზრდობის ხეივნიდან გამქრალია 9 აპრილს დაღუპულთა სახელზე დადებული ქვა და მემორიალის ბანერიც. ეს პროექტი კონკურსამდე ქალაქის ხელმძღვანელობას და გუბერნატორს ნახა და მოიწონეს. Procuratorul მშენებლობას ახალგაზრდობის პარკში მოსახლეობა უარყოფითად შეხვდა. Ადგილობრივები ხეივანში ხეების ჩეხვას აპროტესტებენ. Არავის არ მოსურს, ეს გუსი საღმოთი იყვნენ, აქ შეგროვილი იყვნენ მთელი ეს მეზოები და ამაზე იყო მთელი ამბავი. Ამოსახლობის შენობების მაგრა ხო აშენებული იყო რა მემორიალი უკეთესი იყო. Რეგიონის გუბერნატორი ახალგაზრდობის პარკში მემორიალის პროექტის არსებობას გვიდასტურებს. Იქო ნამდვილად პროექტი მოგეხსენებთ რომ ჩვენ კაფსულად ჩავდეთ იქ და ეს საყოველთაო ცნობილი ფაქტია და ამას ვერ უარყოფს მეორე ნაწილს თქვენ შეკითხვას პასუხობთ იყო თუ არა შეცდომა ის რომ მაშინ კაფსულა იქ ჩავდეთ და მეც ვიღებდი მონაწილეობას რა თქმა უნდა ეს ესე იყო ხელისუფლებამ 2010 წლის 14 აპრილს მებრძოლ გმირთა მემორიალის შექმნაზე კონკურსი გამოაცხადა თუმცა დღეს ამ მემორიალის ბედი გაურკვეველია Borjomში დამსვენებელთა რაოდენობა მიკლო ინფორმაციას ამის შესახებ ბორჯომის ტურიზმის საინფორმაციო ცენტრი აღწელებს მთავარი სპეციალისტის არტურ სტეფანიანის განცხადებით წელს ბორჯომ ხარაგაულის ეროვნულ პარკს 500 ტურისტით ნაკლები 4000 დამსვენებელი სტუმრობდა რომელთა უმრავლესობაც ისრაელიდან პოლონეთიდან რუსეთიდან და გერმანიიდან ჩამოვიდა შაშანდელ წელთან შედარებით 500 კაცით ნაკლები იყო წელს მაგრამ მაინც ველოდები ძალიან დიდ ნაკაც რადგან პოლონელთა ბრალ ტურისტებმა თქვა შარშან რომ 7-ჯერ 8-ჯერ მეტი ჩამოაგდაისათ ამიტომ ძალიან დიდ ნაკაც ველოდები სავარაუდოდ 2-3-მდე გავჩერდებით ნუ დღეს ავდივართ 6-ე ბილიკზე სადაც ვაპირებ ღამის გათევას და მე ისე დავბრუნდებით უკან აურჩევ სხვა მარშრუტს და გავგზავნებ გზას საქართველოს ყველაზე უხუცესი ქალბატონი იუბილარი ანტისა ხვიჩავას დღეს 132 წელი შეუსრულდა. ხვიჩავა წალენჯიხის რაიონის სოფელ საჩინოში ცხოვრობს. უხუცეს ქალბატონს 10 შვილიშვილი და 25-ზე მეტი შვილთაშვილი ჰყავს. ხვიჩავას დამოუკიდებლად გადაადგილება ამჟამად არ შეუძლია. საქართველოს ყველაზე უხუცეს ქალბატონს დაბადების დღე ადგილობრივი თვითმმართველობის წევრებმა მიულოცეს. გამოშვებას უცხოეთის ახალი ამბებით განმარგზობთ. კრასნოდარის მხარეში წყალდიდობასთან დაკავშირებით სისხლის სამართლის საქმე აღიძრა საგამოძიებო კომიტეტის განცხადებით მოზღვავებული ნალექის დროს ნაბერჯაევსკის წყალსაცავზე წყალი გამოუშვეს, რაც შესაძლოა წყალდიდობის მიზეზი გახდა. ბოლო მონაცემებით სტიქიის შედეგად დაღუპულთა რაოდენობა 150 აღწევს ათობით, დაშავებული კი საავადმყოფოებშია გადაყვანილი. სტიქიამ სულ 12000-მდე ადამიანი დააზარალა, დაწვრილია 13000-ზე მეტი საცხოვრებელი სახლი. მოსახლეობის დიდი ნაწილი ამდრომდე შუქისა და გაზის გარეშე რჩება. პრეზიდენტის ბრძანებით ივლისი მთელს ქვეყანაში გლობის დღედ გამოცხადა. ვლადიმერ პუტინი სტიქიის ზონაში გუშინ ჩავიდა.
Rusetii Sagamodzievu Komitetis tavmdomares tkhove rom chamovides da piradat cheistavos adgilobrivi ofitsialuri pirebis kmedebebi. Tkhovt mastani tanamshovnot imis dasadgena tu rodis gaaptkhiles mosakhleoba mosalodneli stikiis shesakheb. Rodis unda gaaptkhilebinet da vin ra gaageta. Raul Castro, Cubis, prezidentis rangshi, pirveli oficialuri vizitit Vietnam stumrobs, vizitis mizani, ormokavshire komunistur sakhmtsipo shoris khangzlivi urtiertobebis gaghrmaveba. Raul Castro, Vietnams polos 2005 cels setsvia mashin mas tavdasvis ministris tanamdeboba ekava. Vietnamshi chasvlamde Cubis lideri Chinets stumrobda vizitis farblebshi Raul Castro apirebs Vietnamisa da Chinetis socialistur kapitalistur reformebs uket gaesnos. Pagirze Mosiarule, cinele sigdil sasaulit gada urcea, aisi keri urasi, metri simaglize, heobi stauze gacimul, pagirze ukuslit, toalahoe obligadio, dar odisat, sauna sorobatak, argada, heuși cealvarda. Mas șuidas metri, pagirze, polo, dormoci, metri, fonda, dar cinele acrobati, usaf, toibis, norbis, dasvis, gareșe, muzraubda, da, balansile, bistuis, polo, eux metri, ancioxi, renebda. Visit, mit, varna, urmuz, da, tu, tisem de karmata, taubus, hoiam, gamul, tiri, simaglidan, varnis, miuhe, da, acrobat, mas, heuli, sunt polo, dusi, buki, da, zian, bamir. Artgenis mesame regionalul turs caltubo mumaspins la concertii centralul Park și Gaimarta. Festivalul și cartul și simgării sunt dați cu ei ansamble pe monațele obne regionalului turi, tormet, iblis, poci, malta, post, trei park și da sul deba. Odzdarti da noz dați la iblis și chatuit Artgenis, ce mai geam pe litas, cum sunt ați li tradițiul la Tvili și Gaimarteba. Festivalul Artgeni Agzelu este avut smogzaurul bas regionul și trei sacri care le bian. Ce mă cumede biti armă Artgen le bi dimeretis regionii dan, spada s-a făcut hei bidan. Atunci unda simgeris, cecuis, zeprisit pe erebis, tocmai la retuis mimartul le bit, tocmai la imdargis mimartul le bit, rom le bit. Am festival și Monați lobe nu cumesc rețelia. Rațand Artgeni, șeic până da, dar sta e chidan, ovul celicat se vă lobit, monați lobe astit mis. Ehla calta samlim caus la Maria. Suanuri, simgerebit, suanuri, perhulebit, ce le privat? Ma catebin, cu la pers. Brăs, oblisa, mi-a mintea, m-a lobe aut, ca ola în pirone, ben, suin se aise organize bagareta, este peste dit resa saulia, ce uitați la duboși, rametu, zeimiaris, Chamo viden spa raione viden, da ikneba didi koncerti ak amartuli da chven show ertit, suli da gulit da zarmuadginet namushevrebi, samkhatro skolam zarmuadgina pedagogebis namushevrebi. Am droistui sules iqo pirdapir etershi zustad 9 saatze, ghis mtavari sa informatsio gamushebit dabrumdebit, darchit chven sarxe.